დაწყებული არის ბევრად უფრო უფრო ადრე, ვიდრე ბატონმა მამუკამ გააკეთა განაცხადი თავის პოლიტიკაში მოსკოვასთან დაკავშირებით. ნათია თურნავა მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძისთვის ბრალის წარდგენასა და მათ პოლიტიკურ გეგმებს შორის კავშირს ვერ ხედავს იმის გამო, რომ TBC ბანკის დამფუძნებლების მიმართ გამოძიება ბევრად ადრე დაიწყო, ვიდრე მამუკა ხაზარაძე საზოგადოებრივი მოძრაობის წამოწყების განზრახვას გაამხელდა. რაც შეეხება ანაკლიის სპორტს, მინისტრი ირწმუნება, რომ პროექტს მთავრობისგან სრული მხარდაჭერა აქვს და მის ინვესტორებს პასუხ სასამართლო გასცემს. ეს არის სამართლებრივი სახელმწიფო პროცესი, საჯაროა, გადავიდა სასამართლოში, სასამართლო მოსმენებით ჩვენთან საჯაროა, დაველოდოთ გადაწყვეტილება. ანაკლიის პროექტი და ეს არაერთხელ ჩვენ განვაცხადეთ, წარმოადგენს ძალიან მაღალი დონის პრიორიტეტს ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ცალსახად გჭირდება ღრმაწლოვანი პორტი ანაკლიაში, სახელმწიფო საკ უპრეცედენტოდ მაღალი მხარდაჭერა გაცხადებული პროექტთან და ამ პროექტს არაფერი, ასე ვთქვათ, არ ემუქრება აქედან გამომდინარე. ბიზნესმენების უფლებების დაცვის აუცილებლობაზე აკეთებს აქცენტს სპორტის ყოფილი მინისტრი და ბიზნესმენი. დარიელ ხეჩიკაშვილი ამბობს, რომ საქმის დეტალებს არ იცნობს, თუმცა სასამართლოს მიუკერძოებელი გადაწყვეტილების იმედი აქვს. დარწმუნებულია, რომ აბსოლუტურად ჯერავს იმის, რომ ობიექტურად იქნება მიდგომა ყველა, მათ შორის ესეთი გახმაური საქმეების მიმართ, და იმედს ვიტოვებ, რომ აუცილებლად ობიექტური გადაწყვეტილებას მიიღებს, მათ შორის იზოლოვანი სტრუქტურები, ვისაც ეს ეხება გამოძიება, და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ყველა ბიზნესმენი, რომელიც კანონთან მიმართებაში არის სწორთმოქმედი და ვითომდეს ამ ქვეყნის შენობლებაში წული მუდის, მას უნდა თვალჩინით გაუთხრეს ყველა. სასამართლოს მიუკერძოებელი გადაწყვეტილების იმედს გამოთქვამს ასოციაციის ხელმძღვანელიც, ბიზნეს ასოციაცია, რომლის წევრი სხვა არაერთ კომპანიასთან ერთად თავად TBC-ც არის პროცესის მეტგამჭვირვალობას ითხოვს. ბიზნესის ინტერესების დამცველი კი TBC ბანკის დამფუძნებლისთვის ბრალი წარდგენისა და პოლიტიკის ერთმანეთისგან გამიჯნას ამჯობინებს. ფიქრობ, რომ ეს საკმაოდ რთულია, მაგრამ რაც უფრო მეტად იქნება პოლიტიკისგან დაცლილი, მით უფრო მეტად იქნება შესაძლებელი, რომ სწორი შედეგი დადგეს აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. პროკურატურის ეს განცხადება შემდგომ გაგრძელდება სასამართლოში და სასამართლოში ექნება ყველა საშუალება დაიცას საკუთარი პოზიციები. ჩვენ ყოველთვის ასოციაციებით შეიქმნა, რომ ხარს უჭერთ ყველა ჩვენი წევრის სამართლიან და ობიექტურ ინტერესებს. ხა დანარჩენი სასამართლოს ხელშია ბუნებრივია და ერთად დარწმუნებული ვარ და ესეც უნდა იყოს, რომ პროცესი იყოს აბსოლუტურად გამჭირვალე და საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, ეს არის ერთადერთი სწორი. მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს პროკურატურამ ბრალი დღეს წარუდგინა. ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკის დამფუძნებლებს უწყება $16,754,000 უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავება. საქმე 10 წლის წინ განხორციელებულ ტრანზაქციას ეხება, რომლის გამო TBC ეროვნულმა ბანკმა ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის დარღვევის მიზეზით მიმდინარე წლის დასაწყისში დააჯარიმა 1 მილიონი ლარით. მალევე პროკურატურამ გამოძიება დაიწყო ფულის გათეთრების მუხლით. დღეს დილიდან ლონდონის ფონდო ბირჟაზე TBC ბანკის აქციების ფასი 11% დაეცა.